რომანი HD. ამ ვიდეოში ეხერათ Brawl Stars, მეგობრებო. როგორც სათაურიდან გამომდინარე გაიგეთ, ჩვენ ახალ ბრავლერს ვიყიდით. აი ასე. ემასე ახალი ბრავლერიც ვიყიდეთ. შემდეგ, მეგობრებო, ამას ვამგროვებდი და ახლა დავიწყე გროვება. მეგობრებო, ახლა აირჩიოთ ის და გავაძლიეროთ. ასე, ეს ბრავლერი გავაძლიეროთ ასე უცბად ემასე. ვიც არის, მეგობრებო, ჩემი წინა ვიდეოები წაიშლება. გაქრება ფაფუ. მაგრამ ხმას ამოიღებ ხოლმე რა. ასე. ოღონდ 1000 ერთხელ დაიდება. თვეში შეიძლება ერთხელ დაიდოს, ან ორჯერ. რავი, კვირაში დამიკონეტარეთ, ზუსტად არ ვიცი. ერთ კვირაში დადო ვიდეოები, ორ კვირაში თუ რამდენი კვირაში. მაგრამ როგორც ვიცი, გადაწყვიტე ერთ თვეში დაიდება. ერთ თვეში ერთხელ. შეიძლება ორჯერაც დაიდოს კვირაში, როცა მოიცრი რა. გააჩნია. შეიძლება ყოველდღიურად დაიდოს. მეგობრებო, ძალიან მომენატრეთ. ხმას არ ვიღებდი, მაგიტომ რომ მეზარებოდა ხმის ამოღება და თქვენ ის აგებთ არ გამოიწერეთ ჩემი არხი, აუცილებლად უნდა გამოიწეროთ, რათა არ გამოგჩეთ ჩემი ვიდეოები. და შემდეგ რო განვითარდები, შემდეგ რაც კიდე იმაზე გადავიღებ. უცებად უნდა გადახედოთ აღწერილობას. იქ ყველაფერი არის დეტალურად აღწერილი. თამაშების და დაწერილი რეაქციები თუ შეგიძლიათ დამიკონექტო, რომ მე რეაქციები გადავიღო თქვათ. ყველაფერი შეგიძლია რა. თავისუფალი აზროვება გაქვთ, თავისუფალი არსი. დაიწყოთ შოუდაუნში თამაში. ასე. სავარაუდოდ 10 წუთიანი იქნება. ასე უცბად გამოიყენოთ ახლა გაჯეტი. აბა ნახოთ რა მოხდება. აბა დავაი. მივიდეს ახლა. აჰა. ხო არ მეღადავები. ესე იგი ხდება და ეცემა. რავი, შეიძლება წინააღმდეგე დააკრებს სიცოცხლეს, შეიძლება ახდეს და გაიქცეს რა. ეგეც შეიძლება. ეს ამას რა მაგარი სუპერი ქონებია. უეში. ამაი ახალ ბრავლერს. აი ასე. ეხლა მივიდეთ. ო, ფრენკი, ახლა დაგერთა. მოედი შემოსაკრავად. გონია იძახის რა მომკრავო, რა დაუშავო. არა, თამაში არის, სხვა კი არაფერი არა. ასე, უცბად. ასე მეგობრებო. უცნაური სიცოცხლე დარჩა. არა მე უშიშარი ვარ. ვიკინგი ვარ მე. გვერდზე ხო ხედავთ? დასკანერეთ და ჩემ მეგობრებში დამადე. ვიკინგი მაწერია. ასე. უცბად გასადო ხარისი. ესე იგი ვიკინგი რომ მაწერია, იმას კი არ ნიშნავს ახლა რომ როგორ მიხვდები ახლა? როგორ მიხვდები და ყოველ ერთის თუ გინდათ რომ დამიმატოთ მეგობრებში. ყოველ ერთის წინ გეწეროთ აი მაგალითად რაც გინდათ თქვენ HD რა და მაგაში დაგიმატებთ. მაშინ დაგიმატებთ, სხვანაირად არა. HD ვისაც ეწერება, იმას დაიმატებთ მეგობრებში იცოდეთ. იმიტომ რომ ეგრეა. რომ მინდა რომ შეგრე არის რამე. ან კალმარის თამაშები ან რამე მსგავსი აქტივობებს გავაკეთებ. ჯერ ვერაფერს შეიძლება ან აკაუნტი გაჩობქოთ, ან რამე მოხდება. ან შეიძლება თქვენი გადაღებული ვიდეო შემიძლია რომ ატითო ჩემ არხზე. ჩვეულებრივად თქვენი ვიდეო. ხო, თქვენ თავისუფალი არასი გაქვთ, რაზეც გინდათ იმაზე გადაიღებთ, როგორც გაიგეთ და როგორც გითხარით, რომ გინებაზე და ან მსგავსი საშიშ თამაშებზე არ შეითვება ის მოგებათ და ხერახლა ჩაატარებ კონკურსს. ვიდეო უნდა მოუყურო, აუცილებლად. მანამდე ჩემი არხის გამოწერა არ დაგაიწყო. აუცილებელია. მათ არ გამოგჩეს რეაქციები და თავისუფალი არსებობის მანძილზე თავისუფალი შეგიძლიათ თქვათ ვიდეო მოგეწონებათ, არ მოგეწონებათ, წაშალო არ წაშალო შეგიძლიათ თქვათ რა. თქვათ მეტად. ჩვეულებრივ შეგიძლიათ თავისუფალი აზრი გაქვთ. და შეგიძლიათ რაზეც კიდე იმაზე გადავიყოთ. ოღონდ ჩემ აღზე გინებაზე და ანუ მაგალითად ის გადაიღე რაღაც საშიში თამაშები ვარ, მაგას მე არ გადავიღებ საშიშად გზანა. იმიტომ რომ თაიდანაც არ მიყვარდა და ახლაც არ მიყვარს რა. და მინდა რომ აყურებდეს სიყვარული ვარ ჩვენ რა. სიყვარული. რაც თავარია სიყვარული. სიყვარული. მეგობრებო, ასე ძალიან ცოტა ვიდეო გამომივიდა დღეს. აუცილებლად. იმიტომ რომ კოლეჯში დადივარ და მაგის გამო გამოვიდა ასე პატარა. და დღესათვის ეს იყო მეგობრებო. თუ მოგეწონათ ვიდეო, აუცილებლად გირიჯეთ და გამოიწერეთ ჩემი არხი. აუცილებლად ამიკონეტარეთ შემდეგ რა გადავიყო და რა რეაქციაზე შეარჩევ არჩევანი. შემდეგ ვიდეოში დაიდება რეაქცია უეჭველი. რეაქციას გადავიღებ. ავარჩევ რამე რეაქციას და გადავიღებ. არ შეიძლება გადათანგნო რა. თამაში არ დაიდება. ხარ თამაში დაიდება, ხარ რეაქციაზე, ხარ რამეს გავახმარებ, იმას დადებ ხოლმე რა. ეგ იქნება საინტერესოზე გავახმარებ და საინტერესო რეაქციები იქნება რა. როდის გამოვა მეხუთე სეზონი დათარსულები. თუ გინდა თავიდან დაიწყებ რეაქციას, აუცილებლად უნდა დამიკონეტაროთ მაგასთან დაკავშირებით. აბა ნახვადის, დროებით მეგობრებო. შეხვდებით შემდეგ ვიდეოში. ნახვადის. ყველა სიტყვის დროს ასე ვიტყვი ხოლმე. ჩემი ხარხი, ჩემი კარგი გამომწერები. დროებით, ნახვადის მეგობრებო. კარგად.